Კვირას უმწეოთა უფასო სასადილოებმა ქალაქ წალენჯიხასა და ქალაქ ჯვარში ბენეფიციარები ახალ გარემონტებულ გარემოში მიიღეს. 224 ბენეფიციარი ყოველდღე შეძლებს მიიღოს საკვები, რომლის გაცემა იწარმოებს დილის 11 საათიდან 14 საათამდე. უმწეოთა სასადილოს კვებით უზრუნველყოფს ტენდერში გამარჯვებული კომპანია შეპესე ალიონი. ŠPSE Alioni, ეს ტენდერში გამარჯვებული კომპანია, მე ვარ ხელმძღვანელი თეონე ჯავახიშვილი ამ კერძო კომპანიის. კომპანია ემსახურება ძირითადად სოციალურად დაღუპულებს, არის ძალიან დიდი გამოცდილება აქვს ამ კვებასთან დაკავშირებით, აქვს ძალიან დიდი რაიონები. მანამდე შაბათკვირას არღებულობდნენ ბენეფიციარები საკვებს, აი წელს რა მდგომარეობაში იყო. შაბათკვირას ტენდერის პირობებში იყო ჩადებული, რომ შაბათ დღეს უნდა გამზადდეს კვირის სადილიც და ორივე ერთად, ანუ 400 გრამი რომ აქვთ წვნიანი და 200 გრამი პური ერთ ადამიანზე, გაიცემა შესაბამისად 400 გრამი პური და 800 გრამი წვნიანი, ანუ ორმაგად გაიცემა და კვირა დღე იქნება სასადილო დაკეთება. მოგეხსენებათ, რომ უფასო სასადილოებთან დაკავშირებით იყო გარკვეული შეფერხებები. დღეს მდგომარეობით ამოფრინდნენ შეფერხებები და სრულყოფილად ფუნქციონირებს ორივე უფასო სასადილო. ერთი ქალაქ წალენჯიხაში, მეორე ქალაქ ჯვარში. ქალაქ წალენჯიხის უფასო სასადილო ემსახურება 112 ბენეფიციარს, ხოლო ჯვარის უფასო სასადილო ემსახურება 120 ბენეფიციარს. აღნიშნული უფასო სასადილოების დაფინანსება მოხდა წალენჯიხის მუნიციპალიტეტის მიერ. სულ გამოყოფილია ამ კუთხით 150,000 ლარი, ესე იგი ნაწილი თანხის, ნახევარი თანხის გამოყოფილია წალენჯიხის უფასო სასადილოსთვის, ხოლო ნაწილი ქალაქ ჯვარის უფასო სასადილოსთვის. აი წინათოხა შედარებით ხომ არ გაუმჯობეს და კვებითი მენიუ, ანუ როგორი აქვთ მათ წესი? ნუ ჩვეულებრივად მენიუ რაც იყოს არსან, ის მენიუა გათვალისწინებული და სხვა რაიმე შეფერხება, რამე არსებითი სახის შეფერხება დღეს მდგომარეობით არ აქვს. ოცდაათ მარტს წალენჯიხის მუნიციპალიტეტში მოვარდნილმა ძლიერმა ქარმა სერიოზული ზიანი მიაყენა კერძო სახლებს, დამხმარე ნაგებობებსა და ელექტრობოძებს. ასევე სტიქიამ დააზიანა ქალაქ წალენჯიხის სალიას ქუჩაზე მდებარე ხუთსართულიანი საცხოვრებელი კორპუსი. ქარმა საცხოვრებელ კორპუს სახურავი მთლიანად ახადა, რომელიც გაჩერებულ ავტომანქანებს დაეცა. სულ დაზიანდა 8 ავტომობილი. წალენჯიხის მუნიციპალიტეტის ხელმძღვანელი პირების ძალისხმევით უკვე სწრაფი ტემპით მოხდა ხუთსართულიანი საცხოვრებელი კორპუსის გადახურვითი სამუშაოების ჩატარება. გამგეობაში შექმნილი საგანგებო კომისიის განმარტებით მუნიციპალიტეტის მასშტაბით ზარალის ოდენობა 200,000 ლარს შეადგენს. კარბონბოლამ გადახადა შენობა სახურავი. მთავრობის დახმარებით, ადგილობრივი მუნიციპალიტეტის დახმარებით მოხდა ორგანიზებულად მასალის პატარა და უკვე დღეს გადახურული არის ეს შენობა. ამაზე უკეთეს რა არის ამ ცხოვრებაში, რომ სამ დღეში რომ გადაიხურება სახლი და რომ ასე ოხთათ რომ გამოიყურება, ამაზე უკეთეს რა იქნება, ამაზე უკეთესი და მადლობა რა თქმა უნდა მთავრობას ასე სწრაფად რომ გაკეთდა ეგ თითქმის სამ დღეში ორგანიზირება იმ დღიდან ვე აგერ არ შესრულებული და საშიშროება აწია არაფერი აღარ ხდებოდეს. მოგესალმებით, 30 მარტს წალენჯიხის მუნიციპალიტეტს ძლიერი ქარის შედეგად მიადგა სერიოზული ზიანი. დაზიანებულია მრავალსართულიანი საცხოვრებელი კორპუსები, კერძო სახლები და ასევე მედანისა და ბუჯის ადმინისტრაციული შენობები. კომისია მუშაობს, დათვლილია სავარაუდო ზარალის ღირებულება დაახლოებით არის 200,000 ლარი. სალიას ქუჩაზე დაზიანდა ხუთსართულიანი საერთო საცხოვრებელი, რომელსაც ესეა დაიწყო მშენებლობა, სამუშაობები შეასრულა ადგილობრივი მეწარმემ, შეპესე მშენებელმა, სამუშაობის ღირებულებით გადასრულებულია მოსახლეობა მოაყვანილებას გამოთქვას ესეა რეაგირებაზე, ასევე დაზიანდა რამოდენიმე კერძო ტრანსპორტი, კომისიას განიხილავს ამაზე და მსჯელობს ზარალის დანაწევრებაზე. კერძო სახლებზე შედგენილია დეფექტური აქტები, კომისია საბოლოო
ხარტიანის სამსახურო დოკუმენტაციას გადაუზამეს ინფრასტრუქტურის სამინისტროს. საქართველოს პირველი პრეზიდენტი ზვიად გამსახურდია 76 წლის გახდებოდა. მიმდინარე წლის 31 მარტს ქალაქ წალენჯიხაში კულტურის ცენტრის ინიციატივით მეუნარგიას ქუჩის გორაზე აღმართულ ჯვართან პირველი პრეზიდენტის საიუბილეო ღონისძიება გაიმართა. ასევე გაიხსნა მისი სახელობის მემორიალური დაფა. წარწერით წალენჯიხა საქართველოს სიმბოლოა. ღონისძიებას ესწრებოდნენ ადგილობრივი ხელისუფლების კულტურის სფეროს წარმომადგენლები, 90-იანი წლების ეროვნულ განმანთავისუფლებელი მოძრაობის აქტიური წევრები, ზუგდიდელი და ჩხოროწყველი სტუმრები. მოგეხსენებათ, რომ ზვიად გამსახურდია სიცოცხლის ბოლო პერიოდი სამეგრელოსთან, კერძოდ წალენჯიხის მუნიციპალიტეტთანაა დაკავშირებული. დღეს 31 მარტია, მისი დაბადების დღე და ამის აღსანიშნავად მისი ხსოვნის პატივსაცემად წალენჯიხის მუნიციპალიტეტის კულტურის ცენტრის თაოსნობით და საკრებულოსა და გამგეობის თანადგომით სიმბოლურად ამ ჯვარის გვერდით გაიხსნა მემორიალური დაფა ზვიადის ერთ-ერთი ციტატის წარწერით, რომელიც ეხება წალენჯიხას და წალენჯიხელებს. საქართველოსთვის ხარ მესია, მესამე სვეტი, ვინც ქვეყნისათვის დღეს ამ ბურჯის გამოცლას ლამობს, მხოლოდ და მხოლოდ საქართველოს დამხობის გამო. ისევ და ისევ მას იუდა ქართველი გეგმავს, რომ საქართველოს კვლავ მონობის უღელი ედგას. მოძმეთა სისხლით ხელშეღებილ ურჯულო მტარვალს განგმირავს ერის შეჩვენების მრისხანე ტალღა. არ მიუტევებს ერი ფეხქვეშ ნების გათელვას, ღვთის გარაგანებს ცეულ ქვეყნის მუხანათებად. ტკივილი ერის ბავშვობიდან, ვინც მხრებით ზიდა, მხოლოდ და მხოლოდ საშველს მისგან მოელის ზვიად. მოკერძე შჭირი, მაგრამ მაინც ურყევად დგახარ. დაცხრები, როცა თავისუფალ სამშობლოს ნახავ. მამულის მკერდზე ტრისმიერი ჭრილობა ღია. თქვენ გელოდებათ, ვით დასტაქარს, ბატონო ზვიად. აქ ამ გორაზე დღეს ეროვნული სულია, ეროვნული სული, რომელიც გამოაღვიძა ზვიად გამსახურდიან და ისტორიაში შევიდა როგორც საქართველოს დამოუკიდებლობის სიმბოლო, თავისუფლებისათვის ბრძოლის სიმბოლო. ყოველთვის აქ აზრი თავისუფლებისათვის ბრძოლას. კიდევ ერთხელ გაუმარჯოს ზვიად გამსახურდიას, გაუმარჯოს 31 მარტის რეფერენდუმის სულისკვეთებას, გაუმარჯოს ერთიან დამოუკიდებელ საქართველოს, ეროვნულ ტრადიციულ ფასეულობებზე დაფუძნებულ საქართველოს. მართლა გაგიმარჯოთ, დიდი მადლობა იმისათვის, რომ ეს დიდი კაცი გავიხსენეთ. ეს არ არის მარტო ქართველი კაცი, ეს მსოფლიო მნიშვნელობის კაცია, თუნდაც იმის გამო, რომ მან ერთ-ერთმა მარტო თავისი შიშველი ხელებით შეძლო ისეთ იმპერიის ანგრევა, როგორიც არის იყო საბჭოთა იმპერია, და რომელსაც ალბათ არავინ არ უქავდა და ასე მალე თუ მოისპობოდა, მაგრამ ლიტვის ამბებმა და ცხრა სიტყვით გამომსვლელებმა კიდევ ერთხელ გაიხსენეს საქართველოს პირველი პრეზიდენტი. გვირგვინით შეამკეს მემორიალური დაფა და პატივი მიაგეს მის ხსოვნას. კულტურის ცენტრთან არსებულმა ანსამბლებმა მაფშალიამ და ბედინერამ კი შეასრულეს რამდენიმე პატრიოტული სიმღერა და საგალობელი. მეუნარგიას ქუჩის გორაზე აღმართულ ჯვართან შეკრებილებმა გამეთქვეს სურვილი, რომ ყოველი წლის 31 მარტი წალენჯიხაში გამოცხადდეს ზვიად გამსახურდიას დღედ. დღეს 6 აპრილს საქართველოს მასშტაბით სპორტის საერთაშორისო დღე აღინიშნა. ამ დღესთან დაკავშირებით წალენჯიხის მუნიციპალიტეტის გამგეობის სპორტისა და ახალგაზრდობის საქმეთა განყოფილების ინიციატივით ჟორა მზარელუას სახელობის საჭადრაკო სკოლაში გაიმართა ტურნირი ჭადრაკში, რომელშიც მონაწილეობა მიიღო 45-მდე ჭადრაკის მოყვარულმა. სპორტულ ღონისძიებაში ჩართული იყო თითქმის ყველა თემის წარმომადგენელი.
გუნდებს შორის თამაში ჩატარდა ოლიმპიური სისტემით. დასასრულს გამოვლინდნენ გამარჯვებულები. პირველი ადგილის მფლობელი გახდა ობუჯის თემის გუნდი. მეორე ადგილი დაიკავა ჯგალის თემის გუნდმა, ხოლო მესამე ადგილი წილადხვდა ქალაქ წალენჯიხის გუნდს. Პირველ, მეორე და მესამე ადგილებზე გასულებს სამახსოვრო თასები, მედლები და ფასიანი საჩუქრები გადასცა მუნიციპალიტეტის გამგებლის მოადგილემ თენგიზ ფიფიამ. დღევანდელი თამაში დამთავრდა ასეთი შედეგით. პირველ ადგილზე გავიდა ობუჯის თემი, მეორე ადგილზე ჩალის თემი და მესამე ადგილზე გავიდა წალენჯიხა. Დღეს საჭადრაკო კლუბში გამართა ტურნირი სპორტის საერთაშორისო დღესთან დაკავშირებით და მე გავედი პირველ ადგილზე. Ძალიან გახარებული ვარ შემი შედეგით და მეცდები წარმატებას მივაღწევ.